კანონიერი ქურდი ანზორ ხუციშვილი. ტოლიატიში გარდაიცვალა რუსეთის ერთ-ერთი უძველესი ქურდი ანზორ ხუციშვილი ან ანზორ ზესტაფონსკი. ომამდე 1928 წელს ზესტაფონში დაიბადა და თითქმის 80 წელი იცოცხლა. კანონიერ ქურდებს შორის მათი არაპროგნოზირებადი საშიში ცხოვრებითა და ჩვეული ცუდი ჩვევებით ასეთი საპატიო ასაკი დიდი ხანია იშვიათია. გარდაცვლილი ანზორ ზესტაფონსკის ცხედარი, კრიმინალი ქართველების ჩვეულებისამებრ, სამშობლოში გადაასვენეს. ანზორის ხანგრძლივი სიცოცხლე შეიძლებოდა შეწყვეტილიყო მის დაწყებამდე. 1961 წელს ქუთაისის სასამართლომ მას გამონაკლისი სასჯელი სიკვდილით დასჯა მიუსაჯა, მაგრამ შემდეგ, დამნაშავე ახალგაზრდობის გათვალისწინებით, იგი შეცვალა 14 წლით მაქსიმალური უსაფრთხოების თავისუფლების აღკვეთით. სანამ კაცს ხუციშვილს საშუალება ჰქონდა, ციხის ყველა სიამოვნება ესწავლა, მათ შორის საკნები. პირველად 2-5 წლით ციხეში ჩასვეს. პირველი საქმიანი მოგზაურობის შემდეგ სახლში დაბრუნებული ის შეხვდა კიდევ ერთ ქართველ კანონიერ ქურდს, მეტსახელად ბადჟიას, რომელმაც მას ქურდის წოდება მიანიჭა. ანზორ ზესტაფონსკი მასთან ერთად 57 წელი იცხოვრა. ანზორს ასევე ჰყავდა უმცროსი ძმა, თენგიზ. ის ასევე ოცნებობდა ძმის გზაზე გაყოლაზე და ნანატრი ქურდის წოდების მიღებაზე. თენგიზთან ახლოს იყო. როდესაც ანზორ სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს, თენგიზს უკვე ჰქონდა 2 პატიმრობა და სულ 5 წლით თავისუფლების აღკვეთა. იძულებული გახდა ეზრუნა თავის მოხუც მშობლებსა და უფროსი ძმის ოჯახზე, თენგიზ ხუციშვილის სამუდამოდ დატოვა კრიმინალური სამყარო და გახდა საბჭოთა კავშირის რიგითი მოქალაქე, წარუმატებელი კრიმინალური წარსული.